Ելանջիդովის და ჩვენისევ დაგიბრუნდით პირდაპირ ეთერში 9 საათი და 37 წუთია უკვე საქართველოში და როგორც ანონსიდან გითხარით ჩვენ უკვე შემოგვიერთდნენ სტუმრები საგანმანათლებლო საკონკურსო პროექტი თეთრი წიგნი 16-დან 25 წლამდე ასაკის კონკურსანტებს ევალებოდათ რეი ბრედბერის ნოველის თარგმანი ქართულ ენაზე და მე მგონი უკეთესი იქნებოდა გვეთქვა მეგრულად სამივე გამარჯვებული მოყვეთ ამბავი რა ხდება ესე იგი ორგანიზებული იყო ეს პროექტი მრავალ რომანი საქართველოს დემოკრატიული ღირებულებების გამტკიცებისათვის ცოტა მოკლე სახელი ვერ დაარქვით და ჩვენ წარმოგიდგენთ ჩვენს არაერთხელ ჩვენთან სტუმარს და ჩვენს მეგობარს რიტა პროკოპენკოს სწორედ ამ ორგანიზაციიდან რიტა გამარჯობა დილამშვიდობისა დილამშვიდობისა და ასევე გამარჯვებულებიც ყავთ ჩვენ სტუმრად თან სამივე თათა ხუჭო რომელიც გავიდა მესამე ადგილზე ნინო კეშელავა მეორე ადგილი და ბაბილინა ბულისკერია პირველი ადგილი აი რატომ ვახსენე მეგრელები მიხვდებოდით ძირფასო რადიო მსმენელებო დილამშვიდობისა გოგონებო მოგესალმებით წარმატებას გილოცავთ წარმატებას პირველ რიგში კიდევ ბევრს გალატანო რიტა მოდი დავიწყოთ თავიდან ხომ მსმენელი რომ არ დავაბნიოთ რა იყო მათი დავალება რამდენი ხანი მუშაობდნენ ამ დავალებაზე ხო პროექტზე მოყვეთ ეს დავალება ხო მოკლედ ამ პროექტის შესახებ რომ გითხრათ დიდი მადლობა მოწვევისთვის და შესაძლებლობა გვაქვს ჩვენი ერთ-ერთი პროექტის, რომელსაც სახელად ჰქვია თეთრი წიგნი, ფართოდ გავაცნოთ საზოგადოებას. მინდა პირველ რიგში მოგახსენოთ, რომ ეს პროექტი პირველად გამოცხადდა, ესე ვთქვათ, კონკურსი რეი ბრედბერის ფანტასტიკი მწერლის ნაწარმოები All Some I Need Day, რომლის თარგმანიც ქართულ ენაზე არ არსებობს. სწორედ ამიტომ, ესე ვთქვათ, ასაკობრივი ჯგუფის მითითებით 16-დან 25 წლამდე მოსწავლე ახალგაზრდებისთვის საკონკურსოდ ჩაუშვით ეს ნაწარმოები. გამახსოვრები უკაცრავად ბრედბერის ქართულ ენაზე თარგმანები ბოლო წლებში რაღაცები იყო, მაგრამ ჩემს ბავშვობაში ერთადერთი ნაწარმოები მახსოვს ჩემს სიხმაწვილეში. კი, ალბათ ეს იყო, იმიტომ რომ დაანჩენ რუსულად მაგზაგი, თუ რამდენადმე მახსოვს, იმიტომ რომ არ იყო მაიზამაც ქართულად. მაგრამ კონკრეტულად ამ ნოველის All Some I Need Day ქართული თარგმანი არ არსებობს შესაბამისად არც გამოცემა არ არის და ბარენჰაიტი 45 არის თუ არ ვცდები? კი, კი, ეს არის. ხოთ არის, კი. და ნუ რადგან არ არსებობს ეს თარგმანი გამოვაცხადეთ და შესაბამისად პირველი ადგილის მფლობელი ვინც გახდა ამ კონკურსში ნოველის კრებული გამოიცემა და სწორედ ამ კრების გამოცემული კრებულის საშუალებით ექნება მკითხველს საშუალება იმისა რომ გაეცნოს რეი ბრედბერის ნუ ვისთვისაც ხელ მისაწვდომი არ არის დაუშვათ ინგლისურ ენაზე მისი წაკითხვა თეთრი წიგნი რატომ თეთრი წიგნი ზნით რომ არ არის ესე ვთქვათ ნათარგმნი და სწორედ ეს თეთრი ფურცლები უნდა შეავსონ მონაწილეებმა იმ სიტყვებით და იმ წინადადებებით ესე ვთქვათ რაც თარგმანს მოყვება შემდგომში. გალატანო რიტა, ორგანიზაციაზე უნდა გითხოთ აუცილებლად, იმიტომ რომ ბოლო პერიოდში განსაკუთრებით აქტიურობს ორგანიზაცია, იმიტომ რომ გარკვეული პროექტები, ცოტა ხნის წინ ვისაუბრეთ კიდევ ერთ-ერთ პროექტზე დაჯილდოება გაიმართა და მეც ვიღებდი მონაწილეობას და მადლობა ამისთვის. ანუ რა ისახავს ძირითადად ეს ორგანიზაცია? მართალია მე სახელი ორგანიზაციას დაუწუნა მის სიგრძის გამო. დასაწყისში, მაგრამ ეს არაფერს არ ნიშნავს. მრავალეროვანი საქართველოს დემოკრატიული ღირებულებების განმტკიცებისთვის. იახ, ნუ ზოგისგან ისეთი შეფასება გვაქვს ამ სახელთან მიმართებაში, ზოგი გვიწუნებს, ზოგი კიდევ გვაქებს, რომ აი რა სიდიდის სახელიც აქვს ისეთ დიად საქმეებს აკეთებთ. თუმცა ძირითადი მიმართულება ჩვენი ორგანიზაციის არის დემოკრატიული ღირებულებების განმტკიცება უშუალოდ საგანმანათლებლო კულტურული ღონისძიებების გატარებით, როგორც საქართველოში, ასევე საზღვარგარეთ. ჩვენ არაერთი პროექტი გვაქვს და მოხარული ვარ, რომ ჩვენი ორგანიზაციის პროექტებს კიდევ ერთი პროექტი თეთრი წიგნის სახით დაემატა. მომავალში კიდევ სხვა ბევრი გეგმები გვაქვს, ასე რომ იმედი გვაქვს, რომ ჩვენს ეთერში ყველა ღონისძიება და ყველა პროგრამა პროექტი გაშუქდება. ყველაზე აქტუალური ამ ეტაპისთვის, რაზეც ვმუშაობთ, ეს არის ჟენევაში ივნისის თვეში იმართება გამოფენა, რომელსაც სახელად ჰქვია აფხაზეთის კულტურის დღეები. რადგან ამ ღონისძიებაში იქნებიან უშუალოდ გაემგზავრებიან გალის მოსწავლე ახალგაზრდები 12-დან 16 წლამდე, ვისი ნამუშევრებიც ასევე გამოიფენება ჟენევაში. სწორედ აქედან გამომდინარე ერქმევა ამ ღონისძიებას
აფხაზეთის კულტურის დღეები. კი ბატონო, გავიცნოთ გოგონები, რომლებიც გახლავთ გამარჯვებულები სწორედ ამ პროექტის. დავიწყოთ პირველი ადგილისგან. საერთოდ როგორ გაიგეთ ამ პროექტის შესახებ და როგორ ჩაერთეთ მასში? მოგესალმებით, უპირველეს ყოვლისა ძალიან მადლობა მოწვევისთვის. ამ პროექტის შესახებ რასაკვირველია ინტერნეტის საშუალებით გავიგე. ძალიან დამაინტერესა და ერთგვარი გამოცდილება შემიძინა ამ პროექტმა. მანამდე ქონიათ ალბათ ხომ ცდელობები თარგმანის? კი, რასაკვირველია მქონდა. იყო დაბეჭდილი თქვენი თარგმანები მანამდე? არა, არ ყოფილა. Და ძალიან საინტერესო პროექტია, ვთვლი რომ თუ გამოიცემა კრებული ძალიან გამიხარდება. კიდევ ერთხელ წარმატებას ვუსურებ ამ პროგრამას, შემდგომ განვითარებასა და პროგრესს. რთული სათარგმნი იყო? სხვა შორის არ იყო ძალიან რთული, სულ რამდენიმე დღე დამჭირდა. ყველნაირად შევეცადე რომ კარგი თარგმანი გამოსულიყო და შედეგიც არის ნამდვილად. პროფესიით თქვენ ენის სპეციალისტი ხართ თუ? არა, არ ვარ ამ პროფესიით. ამერიკის ცოდნე ობა არის ჩემი პროფესია და ერთგვარი ჰობია, ჩემს სფეროს არ ეხება და მაგტომ დამინტერესა. კი ბატონო. გადავიდეთ ნინო კეშელავასთან, რომელიც გახლავთ მეორე ადგილზე გასული მონაწილე. მიკროფონთან ცოტა ახლოს თუ შეიძლება. თქვენ თუ გაგიჭირდათ მისი თარგმნა, ან საერთოდ მე რამდენი მცდელობა იყო თარგმნა, დიახ? არ გამიჭირდა, უბრალოდ ასე თქვა, ცოტა სხვანაირი ჟანრისა, ფანტასტიკის ჟანრია, შესაბამისად ამის გადმოტანა ქართულ ენაზე ცოტა რთული იყო, მხატვრული ხერხების გამოყენება, მხატვრულად გადმოცემა, იმიტომ რომ ქართული ენა არ არის მაინც და მაინც მიჩვეული ამ ჟანრს. თარგმანიც ძალიან ცოტა ამ ჟანრში. თვითონ ნოველის თარგმანი არ იყო რთული და მცდელობა იყო მეორე, იმიტომ რომ მანამდე რუსული ენიდან მაქვს ნათარგმნი, ისიც ჩემთვის ისე უბრალოდ. ისიც არ დაბეჭდილა, ასე თქვა. ანუ ამ შემთხვევაში, როგორც თქვენ შემთხვევაში, გამოცდილ მთარგმნელებთან. ეს საჯარო შემთხვევაში. არა. კი ბატონო, თათა ხუჭოა. გავიცნოთ ასევე მესამე ადგილზე გასული მონაწილე, თათა დილომშვიდობისა. თქვენ რა მაინტერესებს იცით, ანუ როდესაც თარგმნი რაღაცას, გარდა იმისა, რომ თარგმნი და უნდა იფიქრო კარგად გადმოიტანო ეს ყველაფერი ქართულად, ხომ ბევრ რამეს იღებ, ბევრ რამეს სწავლობ ამ პროცესში. რამდენად საინტერესო იყო ეს თარგმნის პროცესი? ჩემთვის ეს იყო პირველი მცდელობა და მიზანი იყო უბრალოდ გამოცდილების მიღება და არც წარმომედგინა ანუ ესეთი შედეგი, იმიტომ რომ არც ჩემთვის მიცდია და არც ესე საჯაროდ და ჩემი აზრით ძალიან კარგი შედეგი მივიღე და რთული არის დიაღნოზი, ანუ მიზანი ეს იყო რომ ბევრ რაღაცას სწავლობ აქედან და გარდა ამისა, ანუ თარგმანზე მეტად რთული არის გაიაზრო თვითონ ინგლისურ თუ ქართულ ენაზე. ანუ მოთხრობა უნდა გაიაზრო, ნოველა გაიგო, რას გასწავლის და მე შეეცადო რომ ქართულ ენას და რეალობას მოარგო. თვითონ თუ ვიყავით ბრედბერის ან მოყვარული ან კითხველი თუ სამივეს ვიკითხები თუ შეიძლება? მანამდე კითხულობდი. კი, ანუ როგორც წესი აღნიშნეთ, ერთ-ერთი ნაწარმები, რომელიც ქართულად უკვე ხელმისაწვდომია, წაკითხული მაქვს და ასე რომ მიჩვეული ვარ. მოგეწონათ ნათარგმნი? დიახ. თქვენ ხართ კითხულები? იყავით მანამდე? მეტნაკლებად, დიახ. მეტნაკლებად. სათაური ერთნაირად თარგმნით? სამივე. All summer in a day. ანუ მთელი ზაფხული ერთ დღეში, როგორ იყო თქვენ თარგმანი? დიახ, ანუ მე ეგრე მქონდა აღნიშნული. მთელი ზაფხული ერთ დღეში, სამივე ერთნაირად თარგმნით. დიახ. ესე რა საინტერესო იქნებოდა შედარება ერთ და იგივე ფრაზის სამივე როგორ გადათარგმნი და? კი, შედარების ძალიან საინტერესოა. ისიც გადმოსცემდნენ ამ ყოველს. თანაც თუ დამეთანხმებით, არ ვიცი, მე მგონია რომ თარგმნელს სჭირდება გაცილებით კარგად და გაცილებით მნიშვნელოვანია იცოდეს საკუთარი ენა, რა ენაზე თარგმნის, ვიდრე ის ენა, საიდანაც თარგმნის. მე ესე მგონია, იმიტომ რომ მე მგონი ორივე საჭიროა. უფრო მეტად საჭირო არის, უფრო მეტ სწავაგებ თუ საკუთარი ენა კარგად არ ვიცით და ის უკეთესად ვთქვა თუ ვიცით საიდან. რთულია ხომ ძალიან ზოგადად თარგმნა, იმიტომ რომ ეს ხომ არ არის უბრალოდ სიტყვები გადმოიტანო ქართულ და იმიტომ რომ აზრს უნდა მოუყარო თავი, კარგად უნდა შეარჩიო ფორმულირება. ანუ თავის სტილისტიკა, აი ეს ირღვევა ხოლმე, განწყობას არღვევს სიტყვების არასწორი შერჩევა ჟანრის. იმ ჟანრში რაღაც სიტყვები არ იხმარება, ამას ბევრი გიფიქრიათ ალბათ, ხო? ანუ ერთნაირად ვერ თარგმნი რეი ბრედბერის და ჰიუგოს. ვერ თარგმნი ერთნაირად, არ შეიძლება ერთნაირ სიტყვებს, ერთნაირ წყობას ვერ გამოიყენებ, ხო სწორია? ხო, თარგმნის პროცესში თვითონ ავტორი უნდა გახდე, ის ავტორი, რომელმაც ეს კონკრეტული
ჩვეული ნაწარმოები დაწერა და უკვე იმ ავტორიდან გამომდინარე უნდა დაწერო. ანუ როდესაც რეი ბრედბერის თარგმნი უნდა გახდე რეი ბრედბერი და რა თვალისწინებდი როგორ უნდა გახდე? რა განწყობაში რა იპოვეთ? თუნდაც ამ ნაწარმოებში არ ვღოთ, აი რა განწყობა არის ზოგადად? არ აქვს მნიშვნელობა სიტყვებს, იმიტომ რომ ატმოსფეროს შექმნა და ამბიენსის ესეთი სიტყვა უცხო ატმოსფერო, თქვა ატმოსფერული უნდა იყოს ზოგადად ხელოვნების ნებისმიერ ნიმუშებში მკითხავ და იმ ატმოსფეროს შექმნა ხანდახან უფრო მნიშვნელოვანია ხოლმე სწორი გარემოს ატმოსფეროს შექმნა ვიდრე კონკრეტული სიტყვები შეიძლება ან ერთი გამოიყენო ან მეორე და ან წყობაც გადაატრიალო გადმოატრიალო. თავარი არის ის დაიჭირო ატმოსფეროს შექმნა და მე დამატყობა მთლიანად ხო როგორც კინოს ყურებით და სპექტაკლის როგორც ასე იმის კითხვის დროს. ხო, ამ ნაწარმოებს ეს ნაწარმოები ზოგადად არის ბავშვებზე, პატარა ბავშვებზე. შესაბამისად, ენა უნდა ყოფილიყო მარტივად დაწერილი, როგორც ბავშვები საუბრობენ, ისე უნდა ყოფილიყო ზუსტად. როგორც აქვს თვითონ რეი ბრედბერის. თვითონ აქვს ატვალისებული შეატყეთ ეს ენაში გატვალისებული. ზუსტად ეს აქვს, ეს ნიუანსი აქვს და ეს უნდა ყოფილიყო ქართულ ენაზე ზუსტად გადმოთარგმნილი, უნდა ყოფილიყო ატმოსფეროს ეს მართლა კლასია, მართლა ბავშვები პასუხობდნენ და გარდა ამისა თვითონ ავტორის აი ხეების აღწერილობა, ეს ხეების შედარება რვა ფეხებთან დაუშვათ, რვა ფეხასთან. აი ეს ყველაფერი უნდა ყოფილიყო თან ბავშვური, თან მხატვრული. კი ბატონო, ქანტანო რიტა. აი ახლა უკვე რა ხდება, ანუ ჯგუფი იყო შეკრული, უფრო სწორად ეს მაინტერესებს, ანუ ვინ შეარჩია მათი ნაწერები, ვინ გაამარჯვებინა სამ გოგონას? ვინ შეამოწმეს ყოველთვის? ჩვენი ორგანიზაცია თანამშრომლობს მწერალთა კავშირთან, სწორედ კომისია ჟიური, ესე ვთქვათ, გამოყო მწერალთა კავშირმა, შესაბამისად მათ შეაფასეს ეს ნაწარმოებები და პირველი, მეორე, მესამე ადგილის მფლობელიც მათ გამოავლინეს. ჩვენ გუშინ მქონდა დაჯილდოების ღონისძიება და შესაბამისად ამ ღონისძიებაზე გაირკვა თუ ვინ იყო ამა თუ იმ. და სისტემატური ხასიათი მიეცემა? დიახ, სისტემატური სახე მიეცემა. ეს როგორც უკვე ვახსენე, პირველი მცდელობა იყო, ძალიან წარმატებული მცდელობა. მომავალში გაგრძელდება და წლის განმავლობაში რამოდენიმეჯერ გამოცხადდება კონკურსი უკვე არა მხოლოდ ინგლისური ენიდან, არამედ სხვადასხვა ენებიდან გამოცხადდება. ნოველები, ასევე ნაწარმოებები. ეს უკვე სავარაუდოდ იქნება ალბათ შერჩევა იმის, რომელიც არ არსებობს. რომელიც არ არსებობს, კი, რომელიც თარგმნა. თარგმნი უკვე რაღაცნაირად ზეგავლენას ასე თუ ისე არ ვიცი თუ კარგად, მაგრამ მოახდენს, ფაქტია რომ მოახდენს. კი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ერთხელ წაკითხული ქართულად უკვე შეიძლება რა თქმა უნდა თარგმნელზე ამან ძალიან დიდი გავლენა იქონიოს და შესაბამისად არ იყოს ისეთი ეფექტური, როგორიც არის დაუშვათ ის ნაწარმოებები, რომლებიც არ იყო. რომელიც მანამდე ქონდათ ეს მოთხრობა წაკითხული, იმის რომ სანამ გაიგებდით კონკურსზე და მოუწევდათ ალბათ წაკითხული. მანამდე ქონდათ წაკითხული. კი, მანამდე ქონდა წაკითხული. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა უნდა გადაგიხადოთ სტუდიაში სტუმრობისთვის. ისროთ ძალიან ბევრ ასეთ წარმატებულ პროექტს და ჩვენ ფეხდაფეხ მოყვებით, თქო გითხარით და ჩვენსაც ვაცნობთ. მასეთ თემებზე საუბარი თარგმნაზე ძირითადად, იმიტომ რომ მე სულ წუწუნებდი და არ მხოლოდ მე, ჩემს გარშემო ბევრი ადამიანი და ალბათ თქვენ წუწუნებით, როცა ქართულად კითხულობთ ხოლმე, ძალიან დიდი ხნის წინ. ბოლო რამდენიმე წელიწადია მე, რამდენიმე 5-6 წელიწადია აქტიურად ნელ-ნელა სულ აქტიურდება და უფრო ხშირად ვხვდებით ქართულ თარგმნას მანებს თორემ დიდი ხნის წინ, აი ჩემ ბავშვობიდან მოყოლებული, მე პირდაპირ და არ შემიცნობა, რომ ძალიან ცუდი თარგმანები იყო, ბევრი, ყველაზე ბევრი იყო, მაგრამ ძალიან დიდი რაოდენობა ქართული თარგმანები იყო საშინელება, იმიტომ რომ კომუნისტების დროს ხშირ შემთხვევაში თარგმნიდნენ არა ორიგინალით, არამედ რუსულით. ეს მინდოდა მეთქი. მეორე, მესამე აღარ გავყვეთ ამ ყველაფერს, ანუ თარგმნელობითი სკოლა იყო ისეთი, რომელსაც ბევრი ადამიანი უჩიოდა ამ ყველაფერს და კარგი არ ბოლო წლებში ნელ-ნელა იხვეწება და უკეთესობისკენ მიდიოდა. და ასეთი პროექტები ძალიან მნიშვნელოვანი ამისთვის. მადლობა თქვენ სტუმრობისთვის, წარმოგიდგენთ ქალბატონ რიტა პროკოპიენკო, რომელიც ჩვენი სტუმარი იყო, ასევე თათა ხოჭუა, ნინო კეშელავა და ბაბილინა ბულისკერი.